უღელი იგი მეზვერეობისა განაგდე და უღელსა მას სიმართლისასა შეეყავდა გამოსჩნდი რჩეულად ვაჭრად სიმდიდრე მოიგე მაღალი იგი სიბრძნე ვინაიცა ქადაგე სიტყვა იგი ჭეშმარიტებისაი და დახსნილ მის სულ მიაღადგინენ მოსწრაფედ და გამოგვიწერე ჩვენ დღე იგი სასჯელისა დღეს ახალი სტილით 29 ნოემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა დიდებულ მოციქულსა და მახარებელ მათეს მართალ ფულბიანეს ეთიოპიელ მთავარს ნათლისღებით მათეს წმინდა მოციქული მათე ნაზარეთში დაიბადა იგი მეზვერე იყო, მაგრამ მაცხოვართან შეხვედრის შემდეგ შეიგრძნო საკუთარი ცოდვები. მთელი ქონება გლოხაგებს დაურიგა და ქრისტეს შეუდგა. იგი 12 მოციქულთა შორისა. სულთმოფენობის შემდეგ მათ 8 წლის მანძილზე პალესტინაში გადაგებდა. შორეულ ქვეყნებში გამგზავრების წინ მან იერუსალიმში დარჩენილი იუდეველების თხოვნით დაწერა სახარება, რომელშიც აღწერა მაცხოვრის მიწიერი ცხოვრება და მისი სწავლება. ახალი აღთქმის წიგნებს შორის მათეს სახარება პირველ ადგილს ედგას. როგორც ვარაუდობენ, წმინდა მოციქულმა იგი პალესტინაში დაწერა ქრისტეშობიდან 42 წელს ებრაულ ენაზე, საიდანაც შემდგომ ბერძნულად ითარგმნა. მათე მახარებულმა ქადაგებით შემოიარა სირია, მიდია, სპარსეთი, პართია და ბოლოს ეთიოპიაში დაასრულა მოციქულებრივი ღვაწლი. იქ ველური ზნე-ჩვეულებების მქონე ტომები ცხოვრობდნენ. წმინდა მათემ ქალაქ მირმენაში ტაძარი ააგო და მის ეპისკოპოსად თავისი თანამგზავრი პლატონი დაადგინა. ერთხელ წმინდა მოციქულს ლოცვის დროს მაცხოვარი წარმოუდგა ჭაბუკის სახით, კვერთხი გაუწოდა და უთხრა, რომ ტაძრის წინ დაენერგა. უფალმა აღუთქვა თავის მოწაფეს, რომ რამდენიმე ხნის შემდეგ იმ კვერთხიდან ხეა მოიზრდებოდა და ნაყოფს გამოიღებდა, მისი ძირიდან კი წყარო აღმოცენდებოდა. წყალში განბანვისა და ნაყოფთა ხმების შემდეგ ეთიოპიელები შეიცვლიდნენ ველურზნეს და მშვიდნი გახდებოდნენ. მათე ასეც მოიქცა. ღვთის მიერ აღთქმული სასწაული მართლაც აღსრულდა. მთელი ქალაქი შეიკრიბა მის სახელველად. უამრავმა წარმართმა იწმუნა ქრისტე და მოინათლა. ქვეყნის მართველმა ფულბიანემ ეს რომ გაიგო წმინდა მოციქულის მოკვლა გადაწყვიტა. მან ჯერ სასტიკად აწამებინა მათე, შემდეგ კი მისი ცეცხლში დაწვა ბრძანა. მაგრამ წმინდანს არაფერს ნებდა ცეცხლი. მაშინ განრისხებულმა ფულბიანემ კოცონის ირგვლივ 12 კერპი დადგა იმ იმედით, რომ მათი ძალით მოციქული ფერფლად იქცეოდა. ეს ცდაც ამაო აღმოჩნდა. ალმან ქანდაკები გაალღო, შემდეგ კი დამდნარი კერპებისაგან ცეცხლის გველი გადმოხტა და მთავარს ჩასაყლაპად გამოუდგა. სასოწარკვეთილი ფულბიანე მათეს თხოვდა ეხსნა სიკვდილისაგან. წმინდანმა შერისხა ცეცხლი ალი ჩააქრო და გველიც გაუჩინარდა. ფულბიანეს სინანული დაგირსო და მოციქულისათვის სანაცვლო პატივის მიგება სურდა, მაგრამ მათემ ლოცვა დაასრულა და მშვიდობით შევედრა სული უფალს. მთავარი ეჭვებისაგან მაინც ვერ გათავისუფლდა. მისი ბრძანებით წმინდა მათეს ხედარი რკინის ლოსკუმაში ჩაასვენეს და ზღვაში ჩაუშვეს. თუ მთავარი იხილავდა, რომ ღმერთი წმინდანის ნეს წყალშიც ისევე უნებლად დაიცავდა, როგორც ცეცხლში, მაშინ აღიარებდა ქრისტეს. იმავე ღამეს იხილეს სასწაული. თავად მათემოციკულმა ჩვენებით მოუწოდა ეპისკოპოს ნაპირზე გარიყული ლოსკომა გამოესვენებინა ზღვიდან. წმინდა მოციქულის ხედარი დიდი პატივით გადააბრძანეს მის მიერ აგებულ ტაძარში. ფულბიანემ შენდობა სთხოვა მახარებელს, რის შემდეგაც მოინათ. ეპისკოპოსმა პლატონმა ღვთის შეგონებით მას მათე დაარქვა. პლატონ ეპისკოპოსის გარდაცვალების შემდეგ მთავარს თავად მათე მოციქულმა დაავალა ეთიოპიის ეკლესიის წინამძღვრობა. წმინდა მღვდელმთავარმა ღირსეულად განაგრძო თავისი ზეციური მფარველის საქმე. ბოლოს კი მშვიდობით შეხვედრა სული უფალს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფარო სრულიად საქართველო. ამინ.